და პატარა ხმაზე ან მოძრაობაზე რეაგირებს. ამიტომაც კამერას აქ დავტოვებთ. ამიტომაც ჩვენ კი წავად განვაგრძელოთ გზას და იმედია მოვალთ აქ და ვიპოვით. ეს არის ერთ-ერთი ადგილი, სადაც შუაღამისას არამედ დაცვის თანამშრომლის პატარა ბავშვის დანახვისას უფრო შეგეშინება. დიახ, ეს არის სასაფლაო. ძველი სასაფლაო, სადაც დღემდე მაცხოვრებლები ამტკიცებენ იმას, რომ შუაღამით მანდ ისმის დარდიან ქალის ტირილის ხმა. და რა თქმა უნდა ჩვენ გვერდით ვერ გავჩერდით და პირდაპირ მივბრძანდით მაგ სასაფლაოზე. აგრეთვე რელიგიურებთან მოვიხდი ძალიან დიდ ბოდის შემდეგ კადრების გამო. დიახ, ამხანაგებო არ არის ლამაზი და არ არის ნორმალური, რომ შუა ხამისას აიღო კამერა და მიბრძანდე სასაფლაოზე და გადაიღო. ეგ არ შეიძლება, რადგან სასაფლაოსაც გააჩნია თავისი კანონები. ეგ არის ადგილი, სადაც ხალხი მიდის, პოულობს მანდ ან სიმშვიდეს, ან პირიქით დარდს. ამიტომაც შუაღამისას მან შეიჭრა, იხმაურო, გადაიღო რაღაცები. ეგ სრულიად არანორმალურია და დიახ, ჩვენ ეგ დავაშავეთ. მაგრამ დავაშავეთ ზუსტად მაგიტომ, რათა თქვენ დაგიმტკიცოთ, სინამდვილეში რა ხდება მანდ. არის თუ არა ის თეორია მართალი, რომ დარდიანი ქალის ტირილი აწუხებს მაცხოვრებლებს, თუ ეგ არის უბრალოდ მითი. და კამერა დავაყენეთ ერთ-ერთ სასაფლაოსთან, სადაც არის ზუსტად ის ხმაურები. აღარ გამოაჩენ სახელებს მიცვალებულების, რა თქმა უნდა, და დავაყენეთ ტასო და პატარა ხმაზე ან მოძრაობაზე რეაგირებს. ამიტომაც კამერას აქ დავტოვებთ. ამიტომაც ჩვენ კი წავად განვაგრძელოთ გზას და იმედია მოვალთ აქ და ვიპოვით ტასოს. всё, აქედან მივდივარ და იქნება სრული სიჩუმე. ხარისხისთვის რა თქმა უნდა ძალიან დიდ ბოდის ვიხდი, რადგან რა კადრებსაც ხედავთ, ეგ არის ლაივიდან ამოჭრილი. ჩვენ აღარ დავიწყეთ ექშენ კამერით მანდ გადაღება, რადგან არ ჩავთვალეთ საჭირო, რომ ეხა ესე ვიაროთ და ქვები გადავიღოთ მიცვალებულების და ასე შემდეგ, არ იქნებოდა მთლად ლამაზი. ამიტომაც უბრალოდ გავედით ლაივში და შემდეგ უკვე მივდექით ცოტა ხანში ჩვენ თავარ რეტუალს. აუ ბოდიში, ბლინ, შემთხვევით დავაბიჯე ხوار ხათო. ბოდიში, ჯერ ადრეა. თუ სასაფლაოზე შემთხვევით ფეხი მიგედო, ან ქვაზე, ან რკინაზე, აუცილებლად სამჯერ მოიხადე ბოდიში და ბოლოს თქვი, ჯერ ადრეა. ოპა, აბა ჩუმეთ, ეს რატო არ ქვე? ნახე, დედას პიცა ვარ, ნახე. კარტა. რატო? რავი, კარტა. ამ ვიღაც დაუვარდა დადეს ან რა ვიცი. ერთამით სახელი წაიკითხე. ბავშვი, აუ, თვერამი შიშრები ხართ ბიჭო. ბიჭო. ქალისა, ბებერი ქალისა. აუ, ჩამთა დამიუახო, ბიჭო, ნიშანი იყო. თუ რაღაცა დაგივარდა, სასაფლაოზეა. წესია აღარ უნდა აიღო. მაგრამ თუ ის ნიფტი შენთვის მნიშვნელოვანია, აღებისას აუცილებლად მაგ ადგილას დადე რაიმე მონეტა. თუნდაც ხურდა იყოს. კაი, პირველი წესი რაც სასაფლაოზე იპოვე, არ აიღო. კაი, დაანები, შეეშვი. ბიჭო, აურას გრძნობ, ოღონდ მართლა. კაი, მაგარი სკეპტიკი ვარ და არ ვჯერა ეგეთ რაღაცებს, მაგრამ აურა იგრძნობა. ერთი იცოდეთ, არასოდეს არ გაიმეოროთ იგივე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. როგორც იძახიან, პროფესიონალებით გაკეთებულია, ხო? ბაბშვებს აშინებენ ზოგი ერთი არხები, რომ ვაიმე ისინი არიან და არანაირად. მაგიტო ამოვედი დასამტკიცო, ყველაფერი რიგზეა, აქ თავისი კანონია. აქ არ არიან სულები. თუ შენ გჯერავს, რო არსებობს ჯოჯოხეთი და 64, მაშინ დაუსვი შენ თავს კითხვა. სულსა გრა უნდა.
თუ არსებობს 64 და ჯოჯოხეთი, სულს აქ რა უნდა? ანუ გაიჭედა? აია. არ დაждეთ, ბიჭო. რა პუნჩი არ დავждეთ? მე ნუ მაშინას, ბიჭო, თქვენ ხო არ გადდაო. აუ, ნე, რა ბიჭო, ახლა ქვას ვერ გამოვაჩენ, არ შეიძლება, ძმა, რა პუნქტია თო? რატო არ უნდა დავუშვით? არ ვიცი, არ დაჟეო მინდა შემის ხო არ გადაოდ, რას ქვია, არ და პიპი პატივისცემაა, ძმა. მაგრამ არ დაუძე დედას ვისა რა ავდექი, აა. ვიცი და აი აქა თქვა შუაში, იმიტომ რა ვიცი ბიჭო, მაღალი ხეებია და აქიან ისმის ხმებიო ქალისო და ან ბავშვისო და მე უფრო მგონია კატა იქნება ალბათ, აი რაღაც შემალული თან თავს ვიწყდარებ, ხო ხდებით? და ნახე თან ამდენი ბუჩქია რა და ის რაღაც შემალული რაღაც მიაუ და всё რა. რა ვიცი თო? აი რა ეხა მე დაურჩები აქ მარტო თქვენთან ერთად და ნახოთ რა ვიცი. ხო და ბიჭო, ვლოგს როგორ ვაიმე! ამა შეხედეთ. რა სურათია ესეც რა კაციას რა სურათი სტატუია ბიჭო. ო მე აქე ამდენი. კაი, მიდით. ილა, წადით. თან კამერაში გიყურებთ როგორ დაგებშვიდობოთ. მე მოვალ მალე ძმებო. სერი მიკროფონი ხო შენ გაქვს? ხო. ძალიან შორს არ წახვიდე ბიჭო. გაიგე? ძალიან შორს არ წახვიდეთ. ის გადაობები და რაღაცები არ იყოს, გაიგე? всё, მიდი კამერას ვაფიქსირებ აქ. დიახ, აქეთ ვეხეწები რომ წავიდენ. წადით, всё. ბოლომდე დავტენი არა და რანაირად დაждდა ბიჭო. ერთ-ერთი აგრე რომ წინა კამერას ვაჩენდით უფრო. არ ვიცი რანაირად დაждდა. Черт его знает. Даже лайвში თქვი მეთქი, ეთქობა მაგნიტური რაღაცაა და რაღაცნაირად დააჯინა მთელი ეს აპარატურა. აზრზე არა ვარ. შემდეგი რა თქვენი? უკვე მივედი, ავიყვანე ტასო, გვერდით დავიჯინე და უბრალოდ თვალები დავხუჭე. რას ველოდებოდი, მეც არ ვიცი. ალბათ რაღაცა გრძნობას, ალბათ რაღაცა აურას და ასე შემდეგ. ნახოთ რა ხდებოდა. წავიდა ხო გადაღება. კამერა წერს. ეს რეაგირებს ხმაზე. შია. დაინახე? ჩაკეთეთ ხელები. ბიჭო, სანთელი დამავიწყდა, ხო არ გადაობ. აქ მოხდა ძალიან უცნაური რაღაცა. მხოლოდ და მხოლოდ მონტაჟის დროს დავაფიქსირე ეგ ფაქტი. თუ დაამუღამებთ ამ მომენტს, ამ დროს ჯიბიდან ამოვიღე ასანთი
დავდე გვერდით, რათა ხელი არ შემიშალოს უკანა ჯიბეში მედო. მერე უცებ ვდგები და მახსენდება რომ მინდა ბიჭო, სანთელი დამავიწყდა, ხო არ ღადაო. სანთელი დამავიწყდა ბოდიშს. და ამ დროს ვეძებ ასანთს. მიუხედავად იმისა, დაახლოებით 15 წამის წინ დავდე ასანთი უკან. აუ, ასანთი. და სუკა, ბლინ, მეღადავები. ასანთი არ მაქვს. რის შემდეგაც რატომღაც ფიქრობდი რომ ასანთი ჩემ მეგობრებს აქვთ და დაუწყე ყვირელი სად ხართ სად არის ასანთი მაგრამ რა თქმა უნდა პასუხი არ მივიღე და ეთყობა ძალიან ქვევით ჩავიდნენ თქო პაკო გაჩერდი რა შე ასანთი არ აქვს მეღადავები კი ბიჭო სანთელს ვერ დავანთებთ თო არა უშავს ხო? მოკლედ დაახლოებით 10 წუთი ვეძებდი ასანთს 10 წუთი ვეძებდი მეგობრებს რათა ასანთი მოეცათ მიუხედავად იმისა რომ ასანთი სულ რაღაცა იდო ჩემს გვერდით და დამავიწე რომ მან დავდე და ვეღარც შევამჩნიე ამ დროს თუ დავფიქსირებთ ტასო ორჯერ მეკითხება დავხატო თუ არა სერი სერი გამო ბიჭო ასანთი მინდა სერი იდიოტები არიან ეგენი არიან ხო იასნა გავაგზავნოთ რა ჩიტი არის რა ბელინ ეი დასო ამაზეც ელემენტი დაждდა მეღადავები? ტასო. რატო არ მოძრაო? ბიჭო ხმაზე. მეღადავები? რა საკეთებო? რა ტასო. ყველაფერი გზია. всё ტასო როგორ ხარ ტასო? ტასო გაჩუმდი ნუ მაშინებ. ტასო გაჩუმდი თქო. არავითარ შემთხვევაში გაფსიხებთ, მაგრამ თუ დააკვირდებით ტასო რას საუბრობს. ჰეი, გამარჯობა, მომწონს შენი პეჟამო. ჰეი, გამარჯობა. ხო არ დავარდი? მომწონს შენი პიჟამა. რა?
ეს მე რო ვესაუბრებოდი უეჭველი მაგიტო. ხმას აღარ ვიღებ. ძაღლებიანი. დედიკო, ავადვა, ჩამეხუტე. Тили-тили бом, закрой глаза скорее. Кто-то ходит за окном и стучится в двери. Тили-тили бом, кричит ночная птица. Он уже пробрался. Заебал, сука! ამომე სავარაუდოდ შიშის რეფლექსმა გამოიწვია ეს აგრესია. ჩოი! მაიცადე. კაი. აი, ხმის პისორე ხმები. როგორ გავთიშო ეს? ტატა, ხუთი ხ. სუка. აი, გეუნებოდი. ეს როგორ გავთიშო, ბიჭო, ერთი წამი მოიცადე. კატა. აი, ეს კიდე ჩართულია, ბიჭო. ერთი წამით მეღადავები, ბიჭო. გავაფრინო. სერი ნუ ატარაკებ ეხა, ბიჭო. შე მეღადავები რა გამარჯობა დედიკო გააქთიშე, ბიჭო. всё, ხო? სერი თუ შეხარ, მაგრა დაგბრიდა, ვაი მეორჯერ არ წამოგიყოლებ. ეხა არ თქო რომ ეს კატა წევს, ხო ღმერთს ვიცავარ, ხო აი მაგრამ მოუტყდები ხა, ეს კატა არის, კატა წევს თეთრი? ეს კატა წევს ბიჭო სასაფლაოზე თეთრი? არა ბიჭო რა კატატო? კუარი ჩვეულებრივი. სერი! ნუ მაგარ პაროდიას აკეთებ კატი, შეკარგ ძაღლი. წავედით ბიჭო. ზევით როგორ იქნებოდნენ ქვევი დავტოვე, მაგრამ ბიჭო, ანა განა მეშინია, არ მეშინია ყველაფერს ვიცავ, პროსა დაცვან რაღაც არ იყოს, ხო ხტები რა, გაფსიხდეს აქ რა უნდაოდო ამ შუაღამესო და. პროსა არც მახსოვს საიდან ამოვედი, მახსოვს აი იქიდან. მიაუ! კატა არის იტოქს ჩაულებრივი, მაინც ეს ჩანთას ჩაავალაგო. სერი! სერი! მოკლედ ესეთი